საბჭოთა კავშირის დაშლისა და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი იყო ერთიანობა და დღეს ჩვენ ეროვნული დევიზიც კი გვაქვს შემდეგი ძალა ერთობაშია. თუმცა ამ ერთობაში და ერთიანობაში ჩვენ საჯარო დისკურსში და საჯარო სივრცეებში ხშირად ვერ ხვდებით სოლიდარობაზე საუბარს, სოლიდარობის მნიშვნელობაზე საუბარს. 2019 წელს შეიქმნა სოლიდარობის პლატფორმა, რომელიც აერთიანებს საქართველოს სხვადასხვა ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან და მათ შორის დომინანტ ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფსაც, ხო? აქ სოლიდარობის პლატფორმა არის სივრცე, სადაც ჩვენ ვცდილობთ დავინახოთ ამ ჯგუფების შეხების წერტილები, გაზიარებული პრაქტიკებზე ვსაუბრობთ, იმ გამოცდილებებზე, რომლებიც საერთოა საქართველოში არადომინანტური ეთნიკური და რელიგიური ჯგუფებისთვის, იმ ყოფაზე, რომელიც მნიშვნელოვანწილად გაზიარებულია და მნიშვნელოვანწილად ახასიათებს იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოში არიან ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები და ასევე იმ ექსკლუზიურ გამოწვევებსაც, იმ უნიკალურ გამოცდილებებსაც, რომლებიც შეიძლება განსაკუთრებით მწვავედ იდგეს მაგალითად საქართველოს მუსლიმ ქართველების წინაშე ან პანკისელების ან საქართველოს ეთნიკურად სომხი მოქალაქეების ჯავახეთიდან, ხომ? სწორედ ჩვენი პლატფორმის მიზანიც ეს არის, რომ ვიპოვეთ ეს საერთო შეხების წერტილები და შემდგომ ერთიანად, ერთიანი ძალისხმევით მოახდინოთ ამ პრობლემების გადაწყვეტის გზების ძიება. რაც შეეხება ზოგადად სოლიდარობას და სოლიდარობის მნიშვნელობას, მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ საკუთარ თავს კითხოთ და საკუთარ თავში გავერკვიოთ, თუ როგორი სახელმწიფოს ან საზოგადოების მშენებლობა გვსურს. ყველა ვხედავთ, რომ საჭიროა არსებული სოციალური და პოლიტიკური წესრიგი ის რადიკალური შეცვლა, რადგან ვხედავთ, რომ არსებული პოლიტიკური სისტემა არ ითვალისწინებს ზოგადად საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მცხოვრები ჯგუფების საჭიროებებს, მათ გამოწვევებს და ძირითადად ეს მათ მიერ შემუშავებული სტრატეგები არის ზედაპირული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებამ ამ განსხვავებულებების მიღმა ვიპოვოთ ის საერთო შეხების წერტილები და მოახდინოთ ამის ირგვლივ გაერთიანება, რაც აუცილებელია ჩვენი სახელმწიფოს საერთო მომავლისთვის. ჩვენი ქვეყნის ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები სახელმწიფოს მიერ ხშირად არიან უსაფრთხოების პრიზმიდან დანახულები. და როცა ამას ვამბობთ, გულისხმობთ ორგვარი უსაფრთხოების პრიზმას. ერთი გულისხმობს იმას, რომ ხშირად ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები არიან დაკავშირებული მეზობელ სახელმწიფოებთან, განსაკუთრებით კომპაქტურად მცხოვრები უმცირესობები და მუდმივად არის ეს ნაცვალგების დისკურსი, რომ თუ მაგალითად ქართველი მუსლიმების უფლებები ირღვევა, მას რა ხდება მაგალითად თად თურქეთში, როცა იქ იღება ეთნიკურად ქართულთა უფლებები და ისევ როცა ვსაუბრობთ მაგალითად იმაზე, რომ უნდა დავიცვათ, უნდა მოვუაროთ ქართული ისლამურ კულტურულ მემკვიდრეობას, ამის სანაცვლოდ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი მეზობელ ქვეყნებში ქართული კულტურა რა მდგომარეობაშია. ასევე პრობლემურია ის ფაქტიც, რომ ხშირად ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები ქვეყნის შიგნითაც აღიქმებიან რაღაც უსაფრთხოების პრობლემად და აქ ვგულისხმობ იმას, თუნდაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ძალიან კაფიოდ გაცხადდა, მე მგონი სახელმწიფო პოლიტიკაც რაც არის, რომ ეს მრავალფეროვნება, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, შესაძლოა იქცეს როგორც ეთნიკური შუღლის გაღვივების, ასევე რაღაცნაირი სეცესიის თუ სეპარატიზმის წყარო. ამიტომ აქედან კარგად ჩანს ის, რომ რეალურად ის მრავალფეროვნება და ის სილამაზე, რომელიც სხვადასხვა კულტურებს ქართულ ერთიან კულტურაში შემოაქვთ, არა სიმდიდრე და არამედ თავსატეხად და პრობლემად აღიქმება ჩვენი სახელმწიფოსთვის, რომელსაც რაღაცა კი არ უვლი, კი არ ცდილობ მის დაცვას, არამედ რაღაცნაირად ცდილობ რომ ის აკონტროლო და ის მიგაჩნია პრობლემად, რომელსაც უნდა გაუმკლავდე.
ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც აწუხებს როგორც ნინოწმინდას, ახალ ქალაქს, მარნეულს, ბოლნის, დმანის და ასე შემდეგ, ეს არის ეთნიკური უმცირესობებისთვის, ასე ვთქვათ, განათლების ხარისხიანი განათლების არარსებობის პრობლემა, ხო? რეალურად პრობლემები ძალიან ბევრია, მაგრამ მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს არის განათლების პრობლემა. მეორე ისეთი პრობლემა, რომელიც ყველას აწუხებს, ესა, ასე თქვა, დასაქმების პრობლემა, ამ მიგრაციის პრობლემა, ხო? ჩვენ როდესაც ვიკრიბებით სოლიდარობის პლატფორმის ფარგლებში, მე ასე თქვა, ზუსტად ამ შეკრებამ ერთმანეთთან საუბრის დროს ჩვენ გავიცანით ერთმანეთის პრობლემებს, რომლებიც ასე თქვა, საერთო პრობლემებია. მიგრაცია, რომელიც აწუხებს ჯავახეთს, ასევე აწუხებს ბანკისის ხეობაში მცხოვრებ ქისტებს, ასევე აწუხებს მარნეულში მცხოვრებ ეთნიკურ აზერბაიჯანელებს, ასევე აწუხებს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრებ ქართველებს. საგარეჯოში ჩვენ ეთნიკურად უმცირესობების ხმები აღარ ისმის და ქალების ხმაზე საუბარიც ზედმედია. აი, შეიძლება ისე წარმოიდგინო, რომ ფიქრიც ზედმედია ამაზე. აი, როცა საუბრებ ამ თემაზე, თემის მიდგომაც ეს არის, რა დროს ქალების ჩართულობაზე საუბარი, როცა თემის ხმა აღარ ისმის საერთოდ. ანუ ჯერ ეს გვაქვს მოსაგვარებელი, ხო? ანუ ეგეთია მიდგომა ზოგადად, რომ ჯერ გვაქვს ანუ მოსაგვარებელი, რომ ჩვენი ხმა უნდა ისმოდეს იქ, და მეორე საკითხია ქალების ხმა. და რაც შეეხება სოლიდარობის პლატფორმა, ეს ის პლატფორმაა, როცა მან ღופნისას, ანუ აქამდე სულ ის იყო, რომ მარტო გრძნობდი თავს. მეგონა, რომ აი ამ სამყაროში, ამ ქვეყანაში მარტო მე ვიღავი, ვისაც ხედავდა ამ პრობლემებს, ხო? და რო გავიგე, რომ სხვებიც არის, ჩემნაირი სხვადასხვა ეთნიკური რელიგიური ჯგუფებიც არის, ხო? ანუ რაღაცნაირად ძალას გიმადებს, მაგრამ ეს რომ მარტო შენ არ ხარ ამ პრობლემის წინაშე და ჩვენ ანუ ერთმანეთის გამოცდილებებს გაზიარებით, ვაძლიერებთ ერთმანეთს. როდესაც ერთი კონკრეტული ჯგუფი არის დომინანტური გაწოდების მიღებაში, შეიძლება ჩანდეს, რომ ეს გაწოდები უფრო ეფექტიანია, სწრაფია, მაგრამ სინამდვილეში ეს არ მუშაობს, რადგან ეს პროცესი თავისი ბუნებით არის ბრმა და უთანასწორო და დაცრილი ახალი იდეებისგან. მეორე მხრივ, არსებული მრავალფეროვანი სოციალური ქსოვილი და კავშირები უნდა განსაზღვრავდეს ამ ცვლილებების მიმართულებას და მნიშვნელობას. და სწორედ ეს მრავალპერსპექტიულობა აჩენს ახალ ალტერნატიულ იდეებს და გამოსავლის გზებს. ამგვარ პლატფორმებს, რომლებიც სასურველია, რომ იყოს როგორც რეგიონებში, ასევე ცენტრში, აქვთ იმისი შესაძლებლობა და იმისი რესურსი, რომ ძალიან დადებითად შეცვალონ ეს დომინანტური განწყობები. და ყველაზე მთავარი ასევე არის ის, რომ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები არამედ არ არ ვიწრო წრეში არ უნდა ჩაიკეტნან, ერთია, რომ მათ შეიძლება ჰქონდეთ ერთმანეთთან დიალოგი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სწორედ დომინანტურ თემთან ჰქონდეთ დიალოგი, მეტი საუბარი, მეტი ცოდნის და ერთმანეთის გაზიარება, რადგან სწორედ ამ ადამიანურ დონეზე გაცვლილ ცოდნას და გაცვლილ კონტაქტებს შეუძლია დაუპირისპირდეს იმ უსაფრთხოების პოლიტიკას, რომელსაც სახელმწიფო აწარმოებს. ჩვენი ერთადერთი მიზანი არ არის ვისაუბროთ საქართველოში არადომინანტური ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების გარიყულობაზე, ჩაგრულობაზე, თუ მათ უჩინრობაზე საჯარო სივრცეებიდან. ასევე ჩვენ ვსაუბრობთ სოლიდარობის პლატფორმაზე, პლატფორმაში იმასთან დაკავშირებით, რომ სისტემა, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს, არასოლიდარულია მათ შორის ეთნიკური ქართველების მიმართ, მათ შორის მართლმადიდებელი ქრისტიანების მიმართ, და სისტემა უგულებელ ყოფს და რიყავს იმ ადამიანების საჭიროებებს, რომლებიც არიან ამ ქვეყნის ეთნიკური და რელიგიური უმრავლესობა, თუმცა მათი ხმა შესაძლოა არ ისმოდეს საჯარო სივრცეში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალა არის სოლიდარობაში და ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ არამხოლოდ სოლიდარობის პლატფორმის ფარგლებში, არამედ მთლიანად ქვეყნის ფარგლებში შევქმნათ ისეთი სივრცეები, რომელიც იქნება უფრო სოლიდარული, უფრო თანაზიარი, და ამ ყველაფერმა შეიძლება
ნამდვილად უფრო ძლიერი საქართველო, უფრო მრავალფეროვანი და უფრო სოლიდარული საქართველო მოქცეს, რომელიც საბოლოო ჯამში გადაითარგმნება ჩვენს სიძლიერეში.